სულ რამდენიმე საათის წინ ჰააგის საერთაშორისო სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება რუსეთის უკრაინის ომთან დაკავშირებით და მინდა რომ ეს გადაწყვეტილება მალე შევაჯამოთ, უბრალოდ დანარჩენ ხალხს ჩვენ მაყურებლებს დაველოდოთ სულ რამდენიმე წამი. ყველას მოგესალმებით საღამო მშვიდობისა. Салами ყველას. Сул რამდენიმე საათის წინ გამოვიდა ჰააგის საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილება უკრაინის მოთხოვნასთან დაკავშირებით. ეს არის წინასწარი ბრძანება. მოკლედ რომ შევაჯამოთ ეს ბრძანება, სასამართლომ თქვა, რომ პირველ რიგში რუსეთმა უნდა შეწყვიტოს ყველა საომარი მოქმედება, რომელიც მან დაიწყო 24 თებერვალს. რუსეთმა არ უნდა გააგრძელოს არავითარი აქტივობა, რომელიც არის 24 თებერვლის შემდეგ და ამავე დროს ორივე მხარე უნდა შეეკავოს თავი ვითარების ესკალაციისგან მანამ სანამ სასამართლო შინაარსობრივად გადაწყვეტს ამ საკითხს. ეს არის ბრძანება, რომელიც წესით ექვემდებარება დაუყოვნებლივ აღსრულებას მხარეების მხრიდან. ასეთი ბრძანებები სასამართლოს ადრეც გამოუტანია, ეს არის შედარებით ხშირი შემთხვევა. გამოტანილი აქვს მას საქართველოს რუსეთთან მიმართებაში 2008 წლის ომთან დაკავშირებით, ოღონდ მაშინ სასამართლოს ორი თვე დაჭირდა ამის გადაწყვეტილების მისაღებად. ახლა ეს სულ რამდენიმე კვირაში მოხდა. ცოტა ხნის წინ სომხეთ-აზერბაიჯანის დაპირისპირებასთან დაკავშირებით გამოიტანა მან ასეთი წინასწარი ბრძანება. მოკლედ ეს არის მიღებული ბერკეტი სასამართლოს მხრიდან. რას ნიშნავს ეს ბრძანება? პირველი, ნამდვილად ეს არის უკრაინის მორალური გამარჯვება. მორალური გამარჯვება, ეს არის უკრაინისთვის მორიგი წახალისება, მორიგი გამარჯვება. რეალურად ამ ბრძანებების აღსრულება სასამართლოს ძალიან უჭირს, ეს არის რეალობა საერთაშორისო წესრიგის, რომელსაც როგორც ეთქვენ კბილები არ აქვს. რუსეთი ამ ბრძანებას არ აღასრულებს, როგორც არ აღასრულა საქართველოსთან დაკავშირებით, არც ახლა. არ აღასრულებს სასამართლო ბრძანებას არც ამერიკის შეერთებული შტატები, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ამას აქვს ძალიან სერიოზული მორალური ფასეულობა, კიდევ ერთი გამარჯვება, რომელიც მებრძოლმა უკრაინელმა ხალხმა ამ შემთხვევაში მოიპოვა და რომელიც მათ აუცილებლად წაახალისებს. მეორე, აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს მტკიცებულებები რუსეთთან დაკავშირებით ნელ-ნელა გროვდება. სხვადასხვა პროცესები წარიმართება რუსეთთან მიმართებაში, მათ შორის ჰააგაში ოღონდ ახლა უკვე პიროვნულად ელიტების მიმართ და ეს პროცესები ერთად აგროვებს იმ მტკიცებულებებს, რომელიც ჭირდება რუსული პოლიტიკური ელიტის გასამართლებას. ეს მეორე. მესამე, აქ მნიშვნელოვანი ის არის, რომ შინაარსობრივად განხილვა ამ თემისა მოგვიანებით მოხდება, მაგრამ შეიძლება ეს მოხდეს მაშინ, როდესაც კონფლიქტი ომი უკვე დასრულებულია. ამიტომ ჭირდება სასამართლოს გამოიტანა სასამართლო ბრძანება ვითარების შეჩერების შესახებ. ამის აღსრულებას, რა თქმა უნდა, ჭირდება უკვე ძალა. ძალა, რეალური ძალა, რომელსაც არის დაფუძნებული საერთაშორისო ურთიერთობები და რომელიც ამ შემთხვევაში რომელსაც ითხოვს უკრაინა და უკრაინის პრეზიდენტი. აი ეს არის აქ ყველაზე საინტერესო, ასევე რაზეც იქნება განხილვა, არის მოსამართლეების პოზიცია. საერთაშორისო სასამართლოში არის 15 მოსამართლე, 13-მა დაუჭირა მხარი ამ გადაწყვეტილებას და 2-მა მისცა წინააღმდეგი. რუსეთის მოქალაქე მოსამართლემ და მეორე ჩინეთის მიერ დანიშნულმა მოსამართლემ. ეს არის აქ საყურადღებო და ბევრ ამას მიანიშნებს გლობალური პოლიტიკის მიმართულებით. როგორ ნაწილდება ძალები საერთაშორისო ურთიერთობებში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდანაც ჩინელმა მოსამართლემ ამ შემთხვევაში წინააღმდეგი მისცა ამ გადაწყვეტილებას კონკრეტულად რუსეთთან მიმართებაში. ეს არის განხილვის საგანი, ძალიან საინტერესო საგანი, ჩინეთის პოზიცია სად დგას, როგორ პოზიციის დაკავება ცდილობს იქ, რა თქმა უნდა საყურადღებო და კარგად შესასწავლია. ამის თქმა მინდოდა, მეგობრებო, ეს არის მორიგი სიახლე, თუ კითხვები გვაქვთ და სხვა დანარჩენ ძალიან მწვავე თემებზე, რომელიც თქვენ გაწუხებთ და მე ვკითხულობ, მოგვიანებით რა თქმა უნდა ჩავერთვები როგორც ყოველთვის. Строить.